მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ისაიას წინასწარმეტყველებაზე და დღევანდელი განხილვის თემა იქნება მისი წიგნის 36-37 თავები, სადაც მორიგი წინასწარმეტყველებაა გადმოცემული ამ დიდი უდეველი მოღვაწის მიერ წარმოთქმული. თუმცა სანამ უშუალოდ ხსენებულ ნაწილს შევეხებოდეთ, მისი წიგნისა ორიოდე სიტყვით აღნიშნავთ, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებანი, ანუ ის უწყებანი, რაც ჩვენ ხვდება ძველი აღთქმის წიგნებში და მომავალს გვიცხადებს, ჩვენ შეგვიძლია პირობითად ორ ნაწილად დავუყოთ. ეს არის პირველი, მესიანური ხასიათის წინასწარმეტყველებები, რომელიც თავის თავში მთელი კაცობრიობის ბედს დაიტევს, რადგან მესიანური უწყება, ეს გახლავთ, საიდუმლო ხმობა კაცობრიობის გამოხსნის საიდუმლო შესახებ და შესაბამისად კაცობრიობის გამოხსნა ზოგადად ადამიანის მოდგმას უკავშირდება და ამიტომაც ერთი კონკრეტული გეოგრაფიული არეალით და კონკრეტული პიროვნებებით არ შემოიფარგლება. სწორედ ამიტომაც ვამბობთ, რომ მესიანური ხასიათის წინასწარმეტყველებები ზოგადად კაცობრიობის ბედს გაგვიმხელს, კაცობრიობის ბედის თაობაზე გვაუწყებს, თუ როგორ მოხდება და რა დროს მოხდება გამოხსნა მისი, ესე იგი ადამიანის მოდგმისა, და მეორე ნაწილი საწინასწარმეტყველო მოძღვრებისა, რომელიც კერძოობითი ხასიათისა, პირობის შეიძლება ასე უწოდოთ, რადგან ან ერთი კონკრეტული პიროვნების, ან რომელიმე ერის, ან რომელიმე სახელმწიფოს ბედს გვაუწყებს, წინდაწინ გვიცხადებს. აი, მოცემულ ნაწილში, ესაიას წიგნისა, ესე იგი 36-37 თავებში, სწორედ ასეთი სახის წინასწარმეტყველებაა გადმოცემული. ესაიამ წინდაწინ გაუცხადა საკუთარ თანატომელებს, რომ ასურეთის ძლიერი შემოსვლელი ძალა, ასურული სამხედრო ძალა იუდეის სამეფოს ვერ დაიპყრობდა და პირიქით თავად შეტევაზე გადმოსული ასურელები უდიდეს მარცხს განიცდიდნენ იუდეველთა წინააღმდეგ. თუმცა სანამ უშუალოდ აღნიშნულ საკითხს შევეხებოდეთ, ერთგვარი ისტორიული კონტექსტი უნდა წარმოადგინოთ, რომ ბოლომდე გავიგოთ როგორ ვითარდებოდა მოვლენები და ისტორიული კონტექსტი ასეთი გახლავთ. მერვე საუკუნის მეორე ნახევარში, კერძოდ დასასრულისკენ, 715 წელს ხელისუფლებაში მოვიდა ერთ-ერთი უღირსეულესი მეფე, ეზეკია. ებრაელები მას განსაკუთრებულ პატივს განუკუთვნებენ და დიდი მეფის დავითის გვერდზე აყენებენ მის მიერ აღსრულებული საქმეებიდან გამომდინარე. ალბათ ორიოდეს სიტყვით ეზეკიასაც უნდა შევეხოთ და მის თაობაზეც უნდა ვილაპარაკოთ. ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც გამეფებისთანავე საკმაოდ ახალგაზრდა იყო, ყრმა იყო, შეიძლება ასე ითქვას, როდესაც სამეფო ხელისუფლებაში მოვიდა მამამისის აქაზის გარდაცვალების შემდგომ, მთელი არსებით შეუდგა მამის, ანუ აქაზის მიერ გაუკუღმართებული გზების გამოსწორებას. მამა, ჩვენ მიერ ხსენებული აქაზი, არ გამოირჩეოდა რელიგიური მიდრეკილებებით, ის იყო გარკვეულწილად ძალიან ღრმად კერპსახურებაში ფესვგადგმული ადამიანი და მისი მეფობის პერიოდში მან იუდეის სამეფოში დაამკვიდრა სხვადასხვა სახის წარმართული მსახურება. და სწორედ გამეფებისთანავე ახალგაზრდა ეზეკია ცდილობს, რომ მამის მიერ დაწყებული ეს კერპსახურება, მამის მიერ დაწყებული გაუკუღმართება საკუთარი სახელმწიფოსი, იუდეის სამეფოსი როგორმე გამოასწოროს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ტექსტში არ ვხვდება არც ესაიას წინასწარმეტყველებაში და არც მეფეთა წიგნებში, არც ნეშტთა წიგნებში ამის თაობაზე უწყება, მკვლევარები და განმარტებლები ეკლესიის მამები მიიჩნევენ, რომ ის რეფორმები, რაც მეფე ეზეკიამ გაატარა, რელიგიური რეფორმები, ასე შეიძლება უწოდოთ მათ, დამსახურება სწორედ ესაია წინასწარმეტყველის, ახალგაზრდა მეფე, რომელიც ხშირ შემთხვევაში მსგავს გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებდა და ამის თაობაზე უნდა მოგვიანებით ვიტყვით, სწორედ ესაიას რჩევას ემყარება, რადგან მან უწყის, რომ წინასწარმეტყველი ესაია საკუთარი თავით ადამიანური ძალებით არაფერს ეტყვის და ყველა რჩევა და დარიგება, რომელიც ამ ადამიანისგან მოდის, უშუალოდ ღვთისაგან არის მის დამი, ანუ ესაიასადმი შთაგონებული და თამამად და ღირსეულად აღასრულებს ყოველივეს, რასაც მას ესაია წინასწარმეტყველი ურჩევდა. და ამ რელიგიური რეფორმებიდან ჩვენ რამდენიმე საკითხი შეგვიძლია გამოვყოთ. პირველი, 715 წელს, ესე იგი ძველი წელთა აღრიცხვის მერვე საუკუნის დასასრულისკენ, როგორც კი მოვიდა მეფე ეზეკია ხელისუფლებაში, მან საყოველთაო პასექის წესი დანერგა, ისეთი პასექი აღასრულა, რომლის მსგავსიც მანამდე ებრაელებს არ განუხორციელებია, და აი ეს განსხვავება, ესე იგი ეზეკიას მიერ აღსრულებული პასექისა, მდგომარეობდა იმაში, რომ მან აი ამ ღირსეულმა მეფემ მთელი იუდეის მასშტაბით, იუდეის სამეფოს მასშტაბით გამოაცხადა, რომ ყველაზე დასრული მამაკაცი მოსულიყო უშუალოდ იერუსალიმში პასექის დღესასწაულისას და ყველას ერთობლივად მიეღოთ მონაწილეობა აი ამ გამორჩეულ დღეში, გამორჩეულ დღესასწაულში ებრაელებისა. ეს შეგნებულად გაკეთდა ეზეკიას მხრიდან, რადგან გათითოკაცებული, დაცალკევებული უდაური საზოგადოება აი ამ საერთო დღესასწაულში მონაწილეობის გზით და იერუსალიმში თავმოყრის გზით დაახლოებოდა ერთმანეთს და ის სისუსტე, ის ურთიერ დაპირისპირება, რაც მანამდე სუფევდა იუდეის სამეფოში, როგორმე ურთიერ კავშირით, ერთმანეთთან შეხვედრებით, ერთმანეთისადმი გაცნობის გზით აღმოფხვრილიყო. მეორე მოვლენა, რაც უშუალოდ ამ მეფის სახელს უკავშირდება, ეს გახლავთ ერთი შეხედვით უცნაური რამ, კერძოდ მან ტაძრიდან გამოიტანა თავის დროზე საუკუნებით უწინარეს მოსე წინასწარმეტყველის მიერ ჩამოსხმული სპილენძის გველი და
აღნიშნული გველი შემოსრა. სხვადასხვა მას სახელი, ებრაული სახელი ჰქვია ნეხუშტანი, აი სწორედ ნეხუშტანის შემოსრა უკავშირდება მეფე ეზეკიას. ორიოდეს სიტყვით ალბათ უნდა გავიხსენოთ ამ გველთან დაკავშირებული ისტორიას, რომ საერთო სურათი აღვადგინოთ, როდესაც იუდეველიერი ეგვიპტიდან აღთქმული ქვეყნისკენ მოძრაობდა არაბეთის უდაბნოში, მათ როგორც ვიცით 40 წლის მანძილზე მოუწიათ მოგზაურობა. აღწერილი არის მოსე წინასწარმეტყველის მიერ უწყება იმის თაობაზე, თუ როგორ მოევლინება იუდეველებს გველები და აი ამ დაგესვლის შედეგად, ესე იგი გველებისაგან მიყევნებული ნაკმენის შედეგად უამრავი ადამიანი გარდაიცვალა. მოსე წინასწარმეტყველი გამოსავალს ღვთისაგან შთაგონებული ამგვარს მოძებნის, ის სპილენძისაგან აკეთებს გველს, ესე იგი ხელოვნურ გველს, დაჰკიდებს მას გარკვეულ სიმაღლეზე და საკუთარ ხალს იუდეველერს აუწყებს იმის თაობაზე, რომ როდესაც გველი უკმენს რომელიმე მათგანს, მათ სარწმუნოებით უნდა შეხედონ ამ გველს და შესაბამისად ისინი კურნებას მიიღებენ. და ვინ სარწმუნოებით იქნება მხილველი სპილენძის გველისა, მას გველის შხამი ვერაფერს ავნებს. ცოცხალი გველის მიერ დაგესლილი ეს შხამი შესული ორგანიზმში ვერაფერს ავნებს. სხვადასხვა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეს გველი წინა სახე იყო მაცხოვრისა, რასაც თავად უფალი ამოწმებს სახარებაში, იოანეს სახარებაში, როდესაც სწორედ ამ ეპიზოდზე, ბიბლიურ ეპიზოდზე მიუთითებს და საკუთარ თავთან დაკავშირებულ წინასწარმეტყველობა წარმოგვისახავს იმას, რაც თავის დროზე მოსე წინასწარმეტყველმა ფიზიკურად აღასრულა. ესე იგი, გველი, რომელიც ამაღლებულ ადგილზეა განთავსებული და მისდამი წმენდით მხილველი ადამიანი კურნებას ღებულობს და შხამი მას ვერ მოსრავს, წინა სახე არის მესიისა, მაცხოვრისა, რომელიც გოლგოთაზე ჯვარზე ამაღლდა და სარწმუნოებით მისკენ მზირალ ადამიანებს ასევე სულიერ კურნებას ანიჭებს და გარდაცვალების შემდგომ სასუფეველში დამკვიდრების შესაძლებლობას აძლევს. ჩვენ სხვა რელიგიური რეფორმები შეგვიძლია მოვიგონოთ მეფე ეზეკიასი, თუმცა ამ შემთხვევაში თემატიკა სხვა არის და ამიტომაც შევეშვებით აღნიშნულ უწყებებს და ამჯერად უკვე ისაიას წინასწარმეტყველების შესაბამის ნაწილზე გადავალთ 36-37 თავებზე და მოვლენები ასე ვითარდებოდა. 722 წელს ძველი წელთაღრიცხვისა ასურელებმა დაიპყრეს ისრაელის სამეფო, ესე იგი მეორე სახელმწიფო ებრაელებისა, რომელიც 10 ტომისაგან შედგებოდა, დაიპყრეს მისი დედაქალაქი სამარია და მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ნელ-ნელა უკვე გადაასახლეს ასურეთის იმპერიაში, ხოლო უშუალოდ ისრაელის ყოფილი ისრაელის სამეფოში ასურეთის იმპერიიდან სხვადასხვა ხალხები, ანუ წარმართები ჩამოასახლეს. მანამდე, ანუ 722 წლამდე ვითარება გახდათ ასეთი. ამ პერიოდისთვის ორი მძლავრი სახელმწიფო ასპარეზზე გამოსული, ეს არის ეგვიპტისა და ასურეთის სახელმწიფოები. მათ ძალიან დიდი დაპირისპირება აქვთ ერთმანეთთან იმისთვის, რომ გავლენა მოიპოვონ წინააზიურ სახელმწიფოებზე და წინააზიურ სახელმწიფოებში შედის ისრაელისა და იუდას, ჩვენ შეგვიძლია სხვები ჩამოთვალოთ: მოაბი, ამონი, ტვიროსი, სიდონი, ედომი, ფილისტიმელთა ხუთი სამეფო ქალაქი. ჩვენ სხვა გადასემაშიც გვისაუბრია აღნიშნულის თაობაზე. მიზანი ეგვიპტისა და ასურეთისა, როდესაც ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ დაეპატრონონ ჩვენ მიერ ჩამოთვლილ ქვეყნებს, ანუ წინააზიურ რეგიონს, ძალიან პრაგმატულია, რადგან ვინ შეძლებს და საკუთარ ძალაუფლებას, საკუთარ პოლიტიკურ გავლენას განავრცობს აღნიშნულ რეგიონზე, ის დიდწილად შეძლებს მეორე სახელმწიფოს, მეორე მძლავრი სახელმწიფოს დადგმას. თუ კი მაგალითად ასურეთი შეძლებს, რომ გავლენა მოიპოვოს წინააზიურ რეგიონზე, ის გადაკეტავს ეგვიპტეს და საკუთარი საზღვრებიდან ასურეთისკენ საბრძოლო შეტევის შესაძლებლობას არმისლებს და პირ უკვე იგივე შეიძლება ითქვას ეგვიპტესთან დაკავშირებითაც. და ამიტომაც ეს ძალისხმევა ძალიან დიდი იყო და მძაფრი იყო და მერვე საუკუნის როგორც პირველი, ასევე მეორე ნახევრის უდიდესი ნაწილი ეგვიპტემ შეძლო პოლიტიკური გავლენა მოეპოვებოდა ჩვენ მიერ ხსენებულ რეგიონზე. ესე იგი, წინააზიური სახელმწიფოები ემორჩილებიან უშუალოდ ეგვიპტეს, მაგრამ ასურეთის იმპერიამ მანამდე არსებული ეს ვითარება შეცვალა და შეცვალა ძალისმიერი მეთოდებით. ჩვენ წეღანაც აღვნიშნეთ, მან საკუთარი სამხედრო ძალებით დაიპყრო ისრაელის სამეფო 722 წელს, დასცა დედაქალაქი სამარია და აქედან მოყოლებული, ანუ უკვე 20-იანი წლებიდან მერვე საუკუნისა ვითარება შეიცვალა. თუ კი მანამდე ეგვიპტე აკონტროლებდა წინააზიურ რეგიონებს, ამჯერად უკვე ასურეთის იმპერიის მართველობის ქვეშ გადადის მთელი სახელმწიფოები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ. ვითარება ასეთია: 722 წლის შემდგომ ყველა სახელმწიფო, რომელიც ჯერჯერობით თვითყოფადობას ინარჩუნებს, გარდა ისრაელისა სხვა სახელმწიფოები არსებობენ, ესე იგი იუდეის სამეფო, მოაბი, ამონი, ტვიროსი, სიდონი, ედომი, ფილისტიმელთა რამდენიმე ქალაქი, ამ ეტაპისთვის 4 ქალაქია დარჩენილი სამეფო ქალაქი, ისინი ხარკს უხდიან ამიერიდან ასურეთის იმპერიას. როდესაც მეფე ეზეკია მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი რაც ესაიამა შთააგონა გარდა რელიგიური რეფორმებისა, ეს იყო სწორედ პოლიტიკური კურსი, თუ რა უნდა განეხორციელებინა ახალგაზრდა მეფეს, თუ როგორ დაიცავდა იგი იუდეის სამეფოს თვითყოფადობას. და ისაია წინასწარმეტყველის თანახმად
ეს მის წიგში გადმოცემული არის, ის შეაგონებდა მეფე ეზეკიას, რომ არ იყო საჭირო დაპირისპირება ასურეთის იმპერიასთან, რადგან ეს გავლენა, ეს ძალმოსილება, რაც აღნიშნულმა სახელმწიფომ გამოავლინა ამ რეგიონისადმი, იყო საღვთო განგებულება. შესაბამისად, დაპირისპირება ასურეთთან, ეს არის ღვთის განგებულებასთან დაპირისპირება, რითაც ადამიანი ვერაფერს მოიგებს და პირიქით ძალიან დიდად წაგებული დარჩება. მეფე ეზეკიამ, როგორც რელიგიურ რეფორმებში ამჯერადაც ესაიას ყური უგდო და პოლიტიკური გეზი მისი მართლობის დასაწყისში სწორედ ამ მიმართულებით წარიმართა, ის დამორჩილდა ასურეთის იმპერიას, ის ხარკი, რომელიც დაკისრებული იქნა იუდეის სამეფოსადმი, ყოველწლიურად იხდებოდა მეფე ეზეკიას მიერ და იუდეის მიერ, თუმცა ძალიან მალე ვითარება იცვლება და ვითარების ცვალებადობა განპირობებული არის ერთი მხრივ სამეფო ხელისუფლებაში, იუდეის სამეფო ხელისუფლებაში ახალი პოლიტიკური პარტიის გამოჩენით, რომელსაც, როგორც ეს ტექსტში ამითითებული, შებნა მწერალი უდგას სათავეში. ეს ადამიანი განსხვავებით ისაია წინასწარმეტყველისაგან მიუთითებს მეფე ეზეკიას, რომ არ არის საჭირო დამორჩილება ასურეთის იმპერიისადმი, რომ იუდეის სამეფო სხვა წინაზიურ ქვეყნებთან ერთად ხელეწიფება შეუძლია, რომ გაერთიანების შემთხვევაში სამხედრო წინააღმდეგობაც კი გაუწიონ ასურელებს და შესაბამისად დამონება ასურეთისადმი უნდა დასრულდეს. მეფე ეზეკია ხდება ისე, რომ ამ შთაგონებას ყურად იღებს, ისაიას რჩევას უარყოფს მოცემულ ვითარებაში და იწყება იუდეის სამეფოს ისტორიაში ახალი ეტაპი. იუდეის სამეფო მეფე ეზეკიას გადაწყვეტილებით უარს აცხადებს ხარკის გადახდაზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემა აი ამ უწყებით დავასრულოთ. მომავალ შეხვედრამდე.